გმირები. ინტროს მუსიკა. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Elite Mobi. ორიგინალი ტელეფონები ამერიკიდან ყველაზე დაბალ ფასად. Why, yep. It's Peka. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით, დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი და რაღა თქმა უნდა მომდევნო მიმებით. ამჯერად, ჩემოგარგებო, ჩოთქმენად ვაკურთხებთ აი ამ ჩოთქით, ორიგინალით, არაპატენტით, სრული ზომის ჩოთქით. ასე რომ ვნახოთ ვინ დაიმსახურებს დღეს ან დაიმსახურებს თუ არა ვინმე საერთოდ დღეს ჩოთქმენობას. ვიქნები ძალიან კაცრი, როგორც ყოველთვის. ან მოვლბები ბოლოში, რა ვიცი. სანამ დავიწყეთ, მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი სპონსორი არის რაღა თქმა უნდა უგემრიელესი ვაფლების მქონე სანდომი, უამრავი გემოთი, როგორც ხედავთ, დამზადებულია ყველა ევროპული სტანდარტებით საქართველოში, ჩემოკარგებო, და რაღა თქმა უნდა მაგის გარეშე არ შეიძლება მიმების დაწყება, მაინც ამოვიტანო. დღეს ნაღების გემოთი შევჭამ. აი ამას. შეიძლება უნივერსამში, კარფურში, ორნაბიჯსა და ფრესკოში. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სანდომს არხის მხარდაჭერისთვის და ახლა კი დავიწყოთ. რაღაცა AI იქნება, უეჭველი AI, ხო ვთქვი? ანუ ძალიან საყვარლობაა, დიდი მადლობა, მაგრამ AI-ს ნუ შეეხებთ ჩემ ფოტოებს. ჯერ საერთოდ არ ამგავს, ქეთსაც საერთოდ არ აღგავს. უკვე აი ამ კაცშივე სადაა ქეთი, ეს არ არის ქეთი. რატომ არ გძინავს? PUBG-ს ვთამაშობ. მე სტუმრად ვარ. ვა, მაგარია, ვისთან? შენთან. აი ხო, გამოვალ. დამიწერთ კომენტარებში რამდენი ხართ ასე. ანტისოციალური ხალხი. ოპა, აქ რა ხდება? ოჰოჰოჰო. აა ეს უეჭველი IT ოთახში ხართ ხო? სკოლაში თან. ხო, გაკვეთილზეო, ე? ყველაფერი კარგია თუ შესვენებაა. თუ შუა სწავლის პროცესში ხართ, მაშინ -5000 აურა თქვენ. თუ შესვენებისას უყურებთ, მაშინ +5 მილიონი აურა. ჯიგრები ხართ. მაგრამ გაკვეთილზე ყურადღებით იყავით. აა, უი, მე და ჩემი ძმაკაცი თავისუფალ გაკვეთილზე უყურებთ. ოკეი, თავისუფალი გაკვეთილი თუ არის, ჩემ დროს არ იყო თავისუფალი გაკვეთილები. არ ვიცი რა არის, მაგრამ ოკეი, თავისუფალი რა ქვია. ბებო და ბებო ზიპ. შავი იუმორი დაბრუნდა, რა თქმა უნდა, ამის გარეშე შეუძლებელი იყო ამ ეპიზოდში. გავსინჯე და ძალიან გემრიელი იყო. აბა მე ცუდს გირჩევთ, ჰა, ჩემოკარგებო. თან რა თქმა უნდა, ჩემს ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ გემოს მისთმევ. შეგერგოს. ეს კიდე აკეთებს ვიდეოებს? მისტერ ილუზიონისტი. მისტერ ედიტორი. ოკეი. მე ძველი ვიდეოა ეს, ხო? ეს რა ლობიოა? აა, ხო. გასაგებია. High IQ მიმი. მაგრამ რა გემრიელად გამოიყურებაო, მაგრამ მიყვარს ლობიო, აი ძალიან მიყვარს. აუ, ეს როდინდელი ვიდეო გააძრეთ, ჩემი კრინჯ სერიებიდან არის ერთ-ერთი. მაგარი კრინჯობა ვიდეოა. Slender BM, Zuri Minecraft 2, Eiffel. გაჩუმეთ! აღარ მინდა, всё, საშინელება ვერ რამდენი ნახვა აქ იცით ამ ვიდეოს? 122,000 ნახვა აქ 5 წლის წინ დაიდო. რატო აქ ამდენი ნახვა? რატო უყურეთ ამ კრინჯობას? ზუსტად იმიტომ აქ ამამდენი ნახვა, სავარაუდოდ რომ ძალიან კრინჯობაა. არ ვამყოფ ამ ვიდეოთი. ზუგდიდი ჯორჯია. ზუგდიდი ჩან, ზუგდი ჩან ჯაპან. Nice. კი უხდება, ნახე რა ლამაზია. ოჰო. ძალიან უცნაური ედიტია. ძალიან უცნაური ედიტია. მაგრამ მომწონს. Slender-ამ 67 თქვა, არიქა. საღოლ? იმენა 67 ედიტია. ვა, ნაპატიეთ. ამაზე მეტი რა გინდა ბედნიერებისთვის. Slender-ას ვიდეო, წვენი და სანდო. კი, იმერელი ვარ, საიდან იცი? კი, რაჭველი ვარ, საიდან იცი? კი, ქართლელი ვარ, საიდან იცი? კი, გურული ვარ, საიდან იცი? კი, მეგრელი ვარ, საიდან იცი? ეს რატო ასე? კი, კახელი ვარ, საიდან იცი? What? კი, სვანი ვარ, საიდან იცი? ზორო. და კი, კავკასიელი ვარ, საიდან იცი? გორელი ვარ, საიდან იცი? ოკეი, კარგი იყო, მომეწონა. მაგრამ ჯერჯერობით ჩოთკი ადგილზეა, ჩოთქმენა დღეს არავინ არ ხდება ჯერჯერობით. ოპა, ზღაპოს გაფრენა მგონია აქ. I believe I can fly. კარგია. ამაზე იდეალურ საუნდ ეფექტს ვერ დაადებდი ძმაო. მილიონი მიმქულა. სასტავს, სანამ ჩვენი მიმების განხილვას განვაგრძობთ, მინდა შეგახსენოთ, რომ ულტრას აქვს უმაგრესი შავი პარასკევის აქცია, სადაც 70%-მდე ფასდაკლებებია. ასე რომ თუ ვინმე გეგმავთ გეიმინგ ტექნიკის შეძენას, განახლებას ან სხვისთვის ჩუქებას, არანაირად არ გამოტოვოთ და ეწვიეთ ულტრას მაღაზიებს. მაგალითისთვის, რაც მე ვნახე, გეიმინგ მონიტორებზე და ნოუთბუქებზე აქვთ სუპერ ფასები. გეიმერული სავარძლები აქვთ 429 ლარის მაგივრად 299 ლარად. ასევე აქციაში აქვთ უამრავი გეიმინგ მონიტორების სასტავო. მოკლედ, აუცილებლად გადადით ულტრა G-ზე, ლინკი აღწერაში იქნება აუცილებლად. ასევე ვინც არ იცით, აქვთ სამი ფილიალი, ერთი არის გლდანში, მეორე ავლაბარში და მესამე დიღომში, სადაც დიდი პარკინგია. გლდანში და ავლაბარში არის მეტროებთან პირდაპირ ფილიალები, ანუ თუ გეზარებათ საცობში დგომა, პირდაპირ მიგრიალდებით მეტროთი. ულტრას შავი პარასკევის აქცია გაგრძელდება 24 ნოემბრიდან 30 ნოემბრის ჩათვლით, ასე რომ იჩქარეთ, არ გამოტოვოთ და შეგიძლიათ განაგრძოთ ახლა ვიდეოს ყურება. მადლობა ყურადღებისთვის. ოჰო, რამხელა ტელევიზორზე უყურებს შეხედე. ხო, ეცა. აი აქ მაქვს. всё, ეგ არის ძმაო. ჩაარტყით. სად უყურებთ? კლასში? ხო, როგორც ჩანს შესვენება ან თავისუფალი გაკვეთილია აქაც, იმიტომ რომ ჩემი გამომწერები გაკვეთილზე არიან ყურადღებით, როდესაც მასწავლებელი საუბრობს, ხო? კი. Rod tongue. Tongue rod. Rod rod. ნესკვიკის შოკოლადის გემო ყოველთვის იმარჯვებს. შევკვეთე მობილურით მაკდონალდსში. ნუ დაკარგავ სასურველმა კიდას კიოსკთან დგომაში. Tongue. Tongue rod. Rod rod. Tang tang tang, giây phút em gặp კარგი იყო. anh là просто კოპირაიტია. კოპირაიტია მეც ვერ გადახებთ. მაინც აქ რა ხდება? პირველ რიგში ის ხდება, რომ ჩემი შვილი იქ დაებს იძახის. მამა, თუ დამასთი კარგი იქნება. I believe I can fly. ვინა ახტონა ჩემი რა ხნაზე ახტა. კარგი იყო. ნაის. აა ეს მაგრა მივასება ეს ვიდეოები. იაშა, ოი, ოი. იაშა, ოი, ოი, მაგარია იმენა. ამეკვიათ ერთი პერიოდი და ერთი კვირა იოშო ოი ოის ვიძახდი. არსებობს სამი ფერის სათვალე. ეს არის ვარდისფერი, ვინც სამყაროს პოზიტიურად ხედავს, შავი, ვინც სამყაროს პესიმისტურად ხედავს და რა თქმა უნდა გამჭვირვალე, ვინც სამყაროს რეალისტურად ხედავს. მაგრამ მე ყავისფერი მიკეთია და გამოიცანით აბა სამყაროს რა ფერებში ვხედავ. ზღრენის ფერებში უკაცრუად. ეგ არის კი. არსებობს ეს რა არის? მაინც ეს აუ კარგი იყოს გთხოვ რა. საღოლ! მიმები. ნა ძალიან კარგი იყო ბიჭო. ფიქსარდის კოპია. ჩემო ძმაო, მუხლებზე შენ დღეიდან ხარ პატივცემული ჩოთქმენა. ძალიან გამისწორდა, კარგი მიმი იყო. ბრავო, მილიარდი მიმქულა. ეს რა არის ჩემი კაი? რეალურია თუ AI-ია? მგონია რომ AI-ია. ანუ ასე უნდა იმგზავრო იდეაში Lamborghini-თ კი სადმე წასვლა თუ გინდა შორგზაზე. რამდენ წავს ის ეს Lamborghini? ეს არის Aventador-ი ხო თუ არ ვცდები? Aventador-ს გავს. 16 და 18 ლიტრამდე წავს? 100 კილომეტრზე მე გადავებით? არ ყოფილა ძალიან ისეთი ხაპავი კი. ოკეი, გამიკვირდა. უფრო მეც მოვილოდი. ხელოსანი და მე. იმენა მე ვარ. და რა ვქნა მიყვარს როცა უყურებ რაც დაკეტებენ რა. საინტერესოა. მე მგონი ვიცი. მე მგონი ვიცი ეს ვიდეო. ჩაიხლიწება უკან. ხო თქვი. როცა შენ წონაში ყველას გადაუარე და უკვე მეორე კრუგზე მიდიხარ. ნაის. რა მოხდა? რა მოხდა? ისტერიკული შეტევა დაიწყო? და ეს კიდევ ერთი მაგალითი თუ როგორ უნდა უყუროთ სლენდერას ვიდეოს. ხინკალთან ერთად. ყველაფერთან მიდის სლენდერას ვიდეო, ყველაფერთან გემრიელია. ბექას რატო გავს და ჩემი თავი მეგონა მართლა ვინ არის ეს რა ვიდეოდანაა მოღებული ხალხო? ეს სად ნახეთ? თუ ესეც AI-ია, ვეღარ გავიგე. New fear unlocked, რა new fear? 1, 2, 3, 6, 7. დამსახურებულია. დამსახურებულია რა ის ციქსევენ. ისე მართლა გავს. ჩემ დაუნებურად ვქენი ეგ. მე სხვაგან მიყურები რომ ლოუდინგი უფრო მალე გავიდესო. ყველას გვაქვს გამოცდილი ეგ მომენტი. და დღესაც ვაკეთებთ. აუ, კაი, მე გადავებით. არ დაიღალეთ ამ სურათის დამახინჯებით? ოკეი, უკომენტაროთ. არაფერი არ გვიშველება. აუ, მევასება ეს ვიდეო, ვიცი. Күз кез көз, күш кеш көш, кір кер көр, күл кел көл, кілең қысқа сөз кім оқиды тез. Арқада алты арқар бар, қырқада қырық арқар бар, қырық арқарда ақ арқар бар, алты арқарда марқа арқар бар. Пай, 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 ай, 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 съезд, разъезд, ვაი, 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 ყველაზე კაი მომენტია. Подъезд, подъезд, съезд, разъезд, жаттап ал тез. ანუ ეგ რა შვებოდა? ენის გასატეხს ამბობდა, ხურდებოდა ხალხო თუ რა არის, მითხარით, გადავითარგმნეთ რა შვებოდა. დიდი ვიდეოა, რამე კარგი იყოს. Subscribe-ო. თქვენც დაასაბსკრაიბეთ, დიახ. ოკეი. ამ ვიდეოს უნდა გავშვი გადაგდება, რომ შემიძლოს გადავაგდებდი. როცა ნათესავი ფულს გჩუქნის და დედა შენი კი ეუბნება არ უნდაო. ნუ ერევით დედები ძალიან გთხოვთ მაგ თემაში. გადაიღებ ფოტო C4-თან ერთადო. იმედია ბომბასთან არა. ძალიან ცუდები ხართ. როცა შენი და ჯარდში ჩააბარეო. რას ერჩით ამ დაძმებს ხალხო? იმენა მე ვარ stealth is optional for this mission. აი შევარ და რა ის stealth-ი. Grand Theft Auto 6 2025-ში გამოდისო, მაისში 26-ში და ნოემბერში 26-ში. და რატომღაც მგონია რომ კიდე გადაიდება. რატომღაც მას ვფიქრობ. ცოტა მიმები იყო დღეს, მაგრამ არა უშავს სასტავ, დაპოსტავთ კიდე, ხო დაპოსტავთ. იმედია დაპოსტავთ. ბმული იქნება აღწერაში ჩვენი Facebook ჯგუფის. შეიძლება ჩვენი Facebook ჯგუფი, ანუ მიმების ჯგუფი რაც გვაქვს, გადავიდეს public-ზე, ანუ ახალი ჯგუფი შეიქმნას, ასე რომ თუ რაღაცა მაგასაც დავაანონსებთ და ნოლიდან დავიწყებთ იმ ჯგუფის განვითარებას. ეს არის private ჯგუფი, რაც ჩემი შეცდომა არის თავიდან რომ შევქმნი YouTube-ი და მერე მიმები რომ გადავიღეთ, მან მაგ დროს შევქმნი მოკლედ ეს Facebook ჯგუფი დახურული private-ზე დავაყენე რატომღაც. ეგ შეცდომა იყო, შესაბამისად მაგას გამოვასწორებთ ალბათ, გადავალთ public-ზე და უფრო მეც შეიძლება ამ ჯგუფის ნახვა. ასე დამგვარად, დიდი მადლობა თქვენ რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, მადლობა სანდომის გემრიელ ვაფლებს, რა თქმა უნდა ვერ გავჩერდი ამის ჭამით. გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიქი დატოვეთ ამ ვიდეოზე, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და